წავა მე და ტოვებ 20 კიერ მთელი ერი უნდა იდგეს აქ რა ყველა 3 მილიონი ვართ 3 მილიონი აქ მე ჩამოვიდნენ აციონ ერთი ადგილები და დადგნენ რა მაგრამ დღეს თავრობის წევრი მე ზღვა აქ არ ჩამოდის არავის დაელაპარაკა ვიცამოა ვიცაცა მუ დაიგოს დავისწოდეთ ქვას და მთელი ერი აქ ვიყოთ დასახოცები ვარ დავკოც რომ ორი შვილი ყავს მე ორი ბიჭი ყავს რა მოუკვე შვილი შვილებს რომ ისმეთ გაგვია ბაბუ ეხა ისაც ვერ მოერიე ჩვენ და ამიტომ არ რუსეთ ფედერაციის ნაწილი არ მინდაც მაო ორი ბიჭი ყავს გასვა შემილია მოკვდეთ თქვენ და ერთად მიუხედავად იმისა შეიძლება ავტომატი ვერ გავისროლო რა აი გუდა უთხრათ ყველას და მიშა და გრიშა ვაფშე არ მაინტერესებს მაო არც გრიშა არც მიშა და არც გიცინა აი ვაფშე არ მაინტერესებს საერთოდ აშუაშა მიშა აშუაშა მიშა არ მაინტერესებს არ ვაფშე აი ჩვენ უნდა დავიცოთ ჩვენ უკვე დაეხა მიშა შოუგე მაგა მაგა არ რავის მოდი და ყველას დაუძახი კაცურად რომ ჩამოდი და მოდი დაკა ის კი არო მე გავაკეთე